კომპანიას ქაიროთ კომიუნიტი გთავაზობთ მეგობრებო უნიკალურ წინადადებებს, უნიკალურ შეთავაზებებს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ამ შეთავაზებებზე, პატარა პრეზენტაციას გავაკეთებთ იმის შესახებ, თუ საერთოდ ზოგადად საიდან წარმოიშვა ეს პროექტი, როდიდან დაიწყო, რა იყო იდეა, რა იყო მისი საფუძველი და ასე შემდეგ. არის ძალიან საინტერესო თავის შინაარსით. პირველ რიგში მინდა გაგეცნოთ, მე გახლავართ ზია კერესელიძე, 2017 წლიდან ამ კომპანიაში მოღვაწეობ, ვარ საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი, პასუხისგებელი ვარ ძალიან ბევრ საკითხებზე და ის ადამიანები ჩვენთან მოდიან, ახლებიც, პარტნიორებიც, ინვესტორებიც, რაც საქართველოს მასშტაბი და საზღვრებს გარეთ გაცდა ჩვენი ასე ვთქვათ სისტემები, მიკავშირდებიან, კითხვებსავენ და არა მარტო ჩვენთან, არამედ საქართველოს დღეს ყავს რეგიონალური განვითარების გუნდი, რომელიც მუშაობს ამ სისტემაში, საკმაოდ ასე ვთქვათ, კვალიფიციური სპეციალისტები არიან, ექსპერტები თავის საქმის და შეგიძლიათ ყველა მათგანთან ჰქონდეთ კონტაქტი, რომ იყოთ საქმის ხუში ჩვენი კომპანიის შესახებ. როდესაც სანამ გახდებით პარტნიორები და ინვესტორები და შემდგომაც ყოველთვის ჭირდებათ ჩვენს თანამშრომლებს და პარტნიორებს ჩვენი ინფორმაციები. მუდმივ კონტაქტში თუ კი იქნებით ჩვენთან, გუნდი არის საკმაოდ ძლიერი, საინტერესო, არის ისეთი წინადადებები, შემოთავაზებები, რომელიც ამ გუნდში გაგაერთიანებთ, გექნებოდ შემოსავალი მანამდე, სანამ იქნება დივიდენდები და ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო ცხოვრებით ვცხოვრობთ, ხო? სიახლეების შესახებაც ვისაუბრეთ. ჯერ კიდევ საუკუნის წინ არსებობდა აი ასეთი ნახატები, როდესაც მხატვრები ხატავდნენ ასეთ ნახატებს და აქ არის გამოსახული სწორედ ის, რომ შეიძლება ტრანსპორტი მეორე დონეზეც კი ყოფილიყო და აქ არის ძალიან დიდი დრო გასული აი ამ შექმნილი ნახატებიდან. ძალიან საინტერესოა, როდესაც ასე ვთქვათ, წინასწარ მეტყველური ხედვა ჰქონდათ მხატვრებს ჯერ კიდევ საუკუნის წინ. როდესაც წინასწარ ფიქრობდა ადამიანი იმაზე, რაც შეიძლება დღეს დაინახო სოფლიოში, არის ქვეყნები, არის გზები, არის ადგილები, სადაც ტრანსპორტი არის ძალიან ბევრი და არის სადაც არის ძალიან ცოტა. ან საერთოდ ჭირს სატრანსპორტო სისტემები, ხო? აი ესეთი გადატვირთული სატრანსპორტო მაგისტრალები, გადატვირთული ქალაქები და ასეთი ნაკლებობა ტრანსპორტის, კიდევ შეიძლება ითქვას ნაკლებობა, როდესაც ტრანსპორტის ზემოდან ხალხი გადაადგილდება, ხო? ეს უკვე ნიშნავს, რომ სატრანსპორტო სისტემა მსოფლიოში, პლანეტაზე არის საკმაოდ დიდი პრობლემა. და გადატვირთული გზები და ასე შემდეგ, ეს არის ერთ-ერთი პრობლემა იმასთან დაკავშირებით, თუ რა პროექტს ვემსახურებით ჩვენ. და მეორე კიდევ ყველაზე მთავარი პრობლემა რაც არის, აი ესეთი გადატვირთული სატრანსპორტო გზებიდან და სისტემებიდან და მაგისტრალებიდან ყოველთვის იბადება კითხვა, არის თუ არა უსაფრთხოება ადამიანების დაცული, როდესაც სატრანსპორტო სისტემები ამდენად გადატვირთული არის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ სატრანსპორტო სისტემა არ არის მხოლოდ მიწაზე მოსიარულე, არის საჰაერო სისტემები და ასე შემდეგ, ხო? თუმცა უსაფრთხოება ერთ-ერთი მეორე პრობლემა არის. ესე იგი, მოდით გავიაროთ ეს საკითხები, ხო? პირველი, როდესაც არის გადატვირთული გზები და მეორე, როდესაც არის უსაფრთხოების არარსებობა. ადამიანს არ აქვს გარანტიები, რომ მას არ შეექმნება საფრთხე გზებზე და ასე შემდეგ. გარდა ამისა, არის ეკოლოგიური პირობები, როდესაც არის გარემოებები, არის რეგიონები, სადაც მაგალითად ქვიშა არის ძალიან ბევრი და ქარის დროს იფარება ეს ტრასები და გზა არ აჩანს, არის თოვლიანი საფარები, სადაც შეიძლება რკინიგზაც იყოს დაფარული, არის წყალდიდობები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ბუნებრივი მოვლენები, რომელსაც ჩვენ ისე და ასე და ცხოვრებაში უყურებთ. რატომ ვიხილავ დღეს ამ საკითხებს? იმიტომ რომ უამრავი სხვადასხვა პრობლემაა ჩამონათვალი, რის გამოც ადამიანებმა გადაწყვიტეს და ერთ-ერთი ასეთი უჭკვიანესი მეცნიერი გამომგონებელი პიროვნება ანატოლი უნიცკი, რომელმაც ჯერ კიდევ წლების წინ შექმნა ეს იდეა, რომ შეექმნა ტრანსპორტი მეორე დონის. გარდა ამისა, არსებობს ეკოლოგიური პრობლემები, რომელიც არის გამოწვეული ასევე სატრანსპორტო გამონაბოლქვით, წარმოებებით და სხვადასხვა დაბინძურების სფეროებით, ხო? ამას მიემატა, ესე იგი, ჩვენს პრობლემებს მიემატა კიდევ ერთი პრობლემა, ეს არის დაბინძურებული გარემო. სხვათა შორის, დაბინძურებული გარემო იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, როდესაც ანატოლი უნიცკი ამ იდეაზე მუშაობდა. იდეა ეკოლოგიური, ეკონომიური, უსაფრთხო ტრანსპორტის შექმნაზე. და მას აქვს უამრავი სხვადასხვა პროექტები, ერთ-ერთი ესეთი საწყისი პატარა პროექტი თulis თვითონ არის სწორედ Skyway-ის გზები და მეორე დონის ტრანსპორტი, ხო? აი ამ პრობლემებში ერთ-ერთი კიდევ მესამე მიემეტა არის დაბინძურებული გარემო. ასევე მეგობრებო, არის პრობლემა, რომელიც ენერგოწყაროებს ეხება და ეს პრობლემა ნიშნავს, რომ ძალიან დიდი ენერგიის ხარჯვა მიდის დღესდღეობით მსოფლიოში, პლანეტაზე
როდესაც ჩვენ გვინდა რომ გამოიმუშაოთ ენერგია იმისათვის რომ დაკმაყოფილდეს ყველანაირი სატრანსპორტო სისტემები, ხო? დღეს მსოფლიოში არსებობს სხვადასხვა სახეობის სატრანსპორტო სისტემები, ის რაც არსებობს მაგალითად, ხო? იმის ისეთი სახეობები, რაც ძველად იყო წინა საუკუნეში მაგალითად გამოვიდა ორთქმავალი სახით, რაც თქვას დღეს არსებობს მაგნიტურ მედიტაციაზე მოძრავი სწრაფი მატარებლები, ხო, სატრანსპორტო სისტემები, რაც თქვა გამოცადეს, მაგრამ არ გაამართლა ისეთი სახის ტრანსპორტებმა, ხო? რაც შეიძლება საბაგიროების სახით არსებობდეს, თუმცა ეს არ არის სამოქალაქო ტრანსპორტი, ეს არის ერთი წერტილი და მეორეში გადაადგილების მხოლოდ სისტემა, მეტი არაფერი, ხო? ასევე მეგობრებო, არსებობდა წინა საუკუნეში აი ასეთი სახის ორთქმავლები, რომელიც გამოყოფდა უზარმაზარ შავ კვამლს, თუმცა ეს შავი კვამლი შეიძლება არ ყოფილიყო ისეთი მძიმე და დამაბინძურებელი იმ დროისთვის ქვანახშირის შავი კვამლია, რაც არსებობს დღეს. მაგრამ დღეს ეს შავი კვამლი არის აბსოლუტურად უხილავი, თუმცა ბევრად დიდი პროცენტით არის დამაბინძურებელი და ჰაერისთვის და ეკოლოგიისთვის ძალიან მავნე ნივთიერებები, რომელიც ჰაერში გამოიყოფა მძიმე მატერიალების სახით და ასე შემდეგ. ადამიანები ამას ვერ ხედავენ და ამდენად ვერ აღიქვამენ კატასტროფულ მდგომარეობას ეკოლოგიისას. თუმცა მე ახალს არაფერს არ ვამბობ, ეს ყველაფერი მსოფლიოში არსებობს დიდი ხანია. მეცნიერები ამაზე მუშაობენ მთელ პლანეტაზე და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ესეთი გამომგონებელი და მეცნიერი არის ანატოლი უნიცკი, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა ამ პროექტზე, რომ მას შეექმნა ასეთი უნიკალური საინტერესო პროექტი, რომელზედაც დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ, ხო? ფაქტიურად მე მინდა ანატოლი უნიცკის სიტყვები გავიმეორო, რომ ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ სფეროს, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ სფეროებს, როგორიც არის საავიაციო, როგორიც არის სამკინიგზო და საავტომობილო სფეროები. დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ ტრანსპორტზე, რომელიც მიწიდან მეორე დონის ტრანსპორტად ითვლება, ეს არის ეკოლოგიური, სუფთა, უნიკალური, ულამაზესი ეკონომიური ტრანსპორტი, რომელიც 40 წლის განმავლობაში ანატოლი უნიცკი მუშაობდა ამ პროექტზე და რომელიც დღეს თქვენ უკვე ხედავთ სლაიდებზე, უკვე ფაქტიურად რეალიზებულია სადემონსტრაციო საგამოფენო ცენტრში მარინა გორკაში. ეს ტრანსპორტი, მეგობრებო, არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც მოემსახურება ადამიანებს საზოგადოებას ქალაქის გადაადგილებაზე, საქალაქთაშორისო გადაადგილებაზე და არის სხვადასხვა სახეობის, რა თქმა უნდა, რომელიც დღეს არის სერტიფიცირებული უკვე მარინა გორკას ტერიტორიას და იგი აი ასეთი სახით გამოიყურება. ულამაზესი ტრანსპორტი არის, მისთვის ის მოძრაობს, ეს ტრანსპორტი მოძრაობს ასე ვთქვათ დაჭიმულ რელსზე, რომელშიც არის აი ასეთი სახის ტექნიკური ნაწილია, რომელშიც არის დაჭიმული სიმები და სპეციალური ბეტონია ჩასმული აი ამ რელსში. ეს არის, მეგობრებო, სისტემა, ეს არის ტრასა, ასე ვთქვათ, რომელზედაც უნდა გადაადგილდეს ეს ტრანსპორტი. სხვადასხვა სახეობის არსებობს ეს ტრანსპორტი. დღეს ტექნიკურ საკითხებზე დიდად ყურადღებას არ გამომახვილებთ, მაგრამ საინტერესო არის, რომ ადამიანებმა იცოდეს მისი ტექნიკური შემადგენლობა. თუმცა იყო პერიოდი, როდესაც კითხვებსადენ სულ ტექნიკურ ნაწილზე, როგორ შეიძლება და მას ემოძრავა, რანაირი სახის იყო, რამდენად იყო უსაფრთხო და ასე შემდეგ. და დღეს, როდესაც ეს ტრანსპორტი არის უკვე სერტიფიცირებული და რეალურად რეალიზებულია მაგალითად არაბეთის ემირატებში, კერძოდ სარჟას ემირატში, სადაც ის უკვე შენდება როგორც რეალური პროექტი, გარდა იმისა, რაც არსებობს მარინა გორკაში, დღეს ასეთი კითხვები ხშირად არისმება. ანატოლი უნიცკი, ავტორი, აი ამ პროექტის ავტორი, რომელიც ახალგაზრდობიდან მუშაობდა ამ პროექტზე 40 წელს განმავლობაში, მას აქვს უდიდესი ღვაწლი ამასთან დაკავშირებით, ქონდა ძალიან ბევრი წინააღმდეგობები ამასთან დაკავშირებით, იყო ეპოქა და პერიოდი, როდესაც არანაირი სიახლეები და ინოვაციები არ იყო მისასალმებელი, ასე ვთქვათ, არავინ არ მიესალმებოდა მას პირიქით. ყოველთვის ასეთი თავისუფალი სიტყვა სიახლე, ინოვაცია ყოველთვის იყო ჩახშული თავის დროზე, მაგრამ დადგა ისეთი პერიოდი და ისეთი დრო, როდესაც საჭიროება შეიქმნა მთელ მსოფლიოში, ამის მთელს პლანეტაზე, ასე ვიტყოდი, და ფაქტიურად ძალიან მოთხოვნადი გახდა და ნამდვილადაც რეალიზაციას უკვე გზა გაეხსნა 2014 წლიდან ოფიციალურად Skyward Community-ის პლატფორმაზე. უკვე ხედავს საზოგადოება, როგორ დაიწყო ანატოლი უნიცკიმ ამ პროექტის რეალიზაცია. რა იყო პროექტის სათავე? რა რეალიზაცია იყო? აი რაზედაც ჩვენ ახლა დღეს ვლაპარაკობთ, ხო? ესე იგი, პრობლემები, რომელიც უნდა მოგვარდეს. გადატვირთული გზები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო და ძალიან დიდი დანახარჯი ენერგიებისა.
თუნდაც ეს 4 ფაქტორი, რომელიც მნიშვნელოვანია ძალიან სატრანსპორტო სისტემებში და ზოგადად სახელმწიფოებისათვის, ამ 4 ფაქტორს ყველაფერს კითხავს, ყველა ამ კითხავს პასუხს სცემს ეს პროექტი, მეგობრებო. ეს პროექტი, რომელიც ფაქტობრივად 2014 წლიდან ოფიციალური რეგისტრაციით ინგლისში, ოფიციალური რეგისტრაციით შემოვიდა ბაზარზე, დაიწყო კრაუდინვესტინგის მეთოდით განხორციელება, და ეს არის სახალხო დაფინანსების მეთოდი, კრაუდინვესტინგის მეთოდი, როდესაც ადამიანები შესყიდული აქციების საშუალებით ამ შემოსული ფინანსების საფუძველზე დაიწყო მარინა გორკაში ეკოტექნოპარკის მშენებლობა, სადაც განხორციელდა სხვადასხვა სისტემების აშენება, მათი სერტიფიცირება, მათი ტესტირება და ამ ტესტირების შემდეგ უკვე დაიწყო რეალიზაცია ამ პროექტმა. პარალელურ რეჟიმში, როდესაც ხდებოდა, ასე ვთქვათ, სერტიფიცირება ამ პასპორტის ამ პროცესებში 2014 წლიდან 2018 წელს, 2017 წელს მანამდეც ანატოლი იუნიცკი თავის გუნდთან ერთად, SkyWay ჯგუფთან ერთად ამ სატრანსპორტო სისტემებით სხვადასხვა გამოფენებში ღებულობდა მონაწილეობას. ეს იყო მსოფლიო სატრანსპორტო გამოფენა, ეს იყო რუსეთში მოსკოვში გამოფენა, ეს იყო არაბეთში ეკონომიკის ფორუმზე გამოფენა, დაახლოებით 20-მდე ძალიან დიდ სერიოზულ მსოფლიო დონის გამოფენებში ღებულობდა მონაწილეობას და ერთ-ერთი ასეთი, ასე ვთქვათ, შეხვედრა არაბეთის ემირატებში, დუბაიში განხორციელდა, როდესაც ნახა იმ ქვეყნის პირველმა პირებმა ეს სატრანსპორტო სისტემები, იქვე შედგა მემორანდუმი. ეს იყო ერთ-ერთი უპირველესი, უდიდესი პროექტი, რომელმაც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დიდი ნაბიჯი გააკეთა ჩვენი პროექტისთვის და ერთ-ერთი პირველი პროექტი სწორედ არაბეთში 2018 წელს დაიგეგმა და მაშინათვე დაიწყო ამასთან დაკავშირებით მუშაობა. დღეს, მეგობრებო, არაბეთის ემირატებში არის 3 ახალი პროექტი დაგეგმილი ანრისთვიდან და ეს პროექტები უკვე ხორციელდება, უკვე რეალური მშენებლობები არის დაწყებული და სხვათაშორის საქმე ვიტყოდი, რომ ოქტომბრის თვეში გვიწვევენ სწორედ აი ამ ფორუმზე, რომელიც გაიხსნება 3 თვის განმავლობაში იქნება ეს საგამოფენო ჩვენება, სადაც ქვეყნები და სხვადასხვა დელეგაციები ჩავლენ დუბაიში, დათვალიერებენ და ნახავენ და ჩაჯდებიან და ისიამოვნებენ ამ ტრანსპორტით და იქვე შეიძლება შედგეს მოლაპარაკებები ახალ პროექტებთან დაკავშირებით. თუმცა ამ პროექტებთან დაკავშირებით არის უკვე 42-მდე სახის საპროექტო მასალა მომზადებული, რომელიც ხელმოწერის პროცესში არის უკვე. რატომ არის განსხვავებული ეს ტრანსპორტი? რატომ არის ამ ხალხ გამოხმაურება? ძალიან საინტერესოა, ხომ? იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ტექნიკურ მონაცემებზე ვისაუბროთ. როგორც თქვენ ხედავთ, მაგალითად, რომ ავიღოთ რამდენიმე ჩამონათვალი, რაც სატრანსპორტო სისტემებს ეხება, მაგალითად, კაპიტალური დანახარჯებში. კაპიტალურ დანახარჯებში ყველაზე დაბალი დანახარჯია ამ სისტემას ყველა დანარჩენთან შედარებით. აქ არის განსაზღვრული, რა თქმა უნდა, საავტომობილო, აქ არის ნაგულისხმები, სატრანსპორტო, საავტომობილო, სარკინიგზო და ასე შემდეგ სხვადასხვა სისტემები, ხო? ასევე ექსპლუატაციის ხარჯები. ექსპლუატაციის ხარჯები სხვა სისტემებთან შედარებით არის ყველაზე დაბალი ამ შემთხვევაში. ასევე ენერგიის დანახარჯები ყველაზე დაბალია სხვა სისტემებთან შედარებით და თქვენ ამ სქემაზე ხედავთ რეალურად, რას ნიშნავს სიმებიანი ტრანსპორტი, მეორე დონის სიმებიანი ტრანსპორტი, რომელიც არის ეკოლოგიური, ეკონომიური, უდანახარჯო, ძალიან უსაფრთხო, ფაქტობრივად 100%-ით უსაფრთხოებას განაპირობებს და რატომ არის ასეთი მოთხოვნადი. და რაც შეეხება გამტარუნარიანობას, მგზავრების გამტარუნარიანობას, მაგას უდიდესი, უმაღლესი პროცენტი მგზავრების გატარების უნარით, როდესაც, რა თქმა უნდა, ეს სისტემები მთლიანად იქნება აშენებული იმ ქალაქებში და იმ ქვეყნებში, სადაც არის მაგალითად დიდი ნაკადი, ასე ვთქვათ, მგზავრების, ხო? ეს სატრანსპორტო სისტემები სხვადასხვა სახის არის, გამოიყურება ასეთი სახით. ეს არის სურათი, რომელზედაც თქვენ ხედავთ იმ მინიმალურ რაოდენობას, რომელიც დღესდღეობით უკვე არსებობს და შემდგომში არის კიდევ დაგეგმილი სხვადასხვა სახის სატრანსპორტო სისტემების შექმნა. რა თქმა უნდა, ხო, მრავალფეროვანი იქნება ძალიან. ეს არის გადამზიდავი სატვირთო გადაზიდვების სისტემები, რომელიც ასევე არის უკვე სერტიფიცირებული. კომპანიას და ანატოლი იუნიცკის პროექტს აქვს უამრავი დიპლომი და სერტიფიცირება მიღებული. დღესდღეობით იგი მდებარეობს
სათაო ოფისი მდებარეობს მინსკში და აქვს წარმოება, დიდი წარმოება, ესეც არის მინსკის ტერიტორიაზე, რომელიც ადრე ქონდა 2014 წელს შესყიდული და ახლა უკვე ფართოვდება და ფართოვდება კიდევ, სადაც მზადდება დღესდღეობით ამ ტრანსპორტის ტექნიკური ნაწილები და ეს არ არის ეს პროექტი მხოლოდ ის, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, ამ პროექტში არის ნაგულისხმები ეკოქალაქები, ხაზოვანი ქალაქები, ასე ერთმევ ამ ხაზოვან ქალაქებს, ამ პროექტებს ასე ქვია ხაზოვანი ქალაქები, რომელიც განვითარდება და გაიზრდება და იარსებებს ეს ტრანსპორტი ისეთ ადგილებში, სადაც ეკოლოგიური გარემო შენარჩუნებული იქნება და შეიძლება საერთოდ ამ ტრანსპორტის, ასე ვთქვათ, მშენებლობას მოყვეს ახალ-ახალი ქალაქები და რეგიონები, ხო? ამ ტრანსპორტს ახასიათებს ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი რა აქვს? ამ ტრანსპორტს აქვს, ეს არის პირველ რიგში არის ინოვაციური და მას არ აქვს ბადალი მსოფლიოში. მეორე არის მიწისზედა ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, ეს არ დადის მიწაზე და არ იკავებს ადგილს, არ აფუჭებს მწვანე გარემოს და ასე შემდეგ, პირიქით, როდესაც ეს ტრანსპორტი იქნება მიწის ზემოდან გაკეთებული, ქვემოთ მთელი ეს ტერიტორია ბეტონის საფარით კი არ იქნება დაფარული, არამედ შენარჩუნდება მწვანე საფარი, ასევე შენარჩუნდება პორტების შემთხვევაში სანაპიროების ზღვაზე, იმიტომ რომ შეგვიძლია შუა ზღვაში შეიტანონ საპორტო ნაწილი და გააკეთონ ხმელეთზე ისეთ ადგილას, რომ სანაპირო არ გაფუჭდეს, ხო, და არ დაკავდეს, ასე ვთქვათ. ამდენად არის ძალიან ბევრი პლუსი აქ, არის ძალიან სწრაფი ტრანსპორტი, იმის და მიხედვით რა ადგილას უნდა გადაადგილდეს, იმის და მიხედვით არის მის სიჩქარეს შეიძლება სენსორულ ტრანსპორტს დაუპროგრამო. არის უსაფრთხო, აბსოლუტურად უსაფრთხო, იმიტომ რომ ეს არის სენსორული ტრანსპორტი და აქ არ არსებობს დაჯახებების და ასე შემდეგ, ავარიების საშიშროება. არის ძალიან ეკონომიური, მას კაპიტალური რემონტი საუკუნეში ერთხელ შეიძლება დაჭირდეს. არის ასეთი ტრანსპორტი, რომელსაც არ ჭირდება ყოველ 15 და 10 წელიწადში და 20 წელიწადში მას, ასე ვთქვათ, სარემონტო სამუშაოები და ასე შემდეგ. არის ეკონომიური, ესე იგი არის ადილად ინტეგრირებადი და აბსოლუტურად ეკოლოგიური სუფთა ტრანსპორტია, მეგობრებო. ეს არის ყველაზე მთავარი ნიშნული ამ სატრანსპორტო სისტემების, რომელთაც გამოირჩევა, რომელთაც მას არ აქვს კონკურენტი ბაზარზე და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტრანსპორტის არსებობა დღეს უკვე მსოფლიოში, ხო? ეხლა რა არის მნიშვნელოვანი გარდა იმისა, ადამიანებისათვის, იმ სტუმრებისათვის, ვინც დღეს ჩვენ გვესწრებიან, მნიშვნელოვანი რა არის ამ შემთხვევაში? ეს პროექტი ხორციელდება, მეგობრებო, უკვე 2014 წლიდან ოფიციალურად. იგი იყო დაყოფილი 15 ეტაპად და თითოეულ ეტაპზე იყო გაწერილი განსაზღვრული რაოდენობა იმ სააქციო პაკეტებისა, რომელიც უნდა გაკეთებულიყო მთელი 15 ეტაპის განმავლობაში და პარალელურ რეჟიმში ნელ-ნელა გაკეთებულიყო, იყო ტექნოპარკი, შემდეგ უნდა აშენებულიყო სისტემები, შემდეგ ტესტირება იყო დაგეგმილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 2014 წლიდან 2018 წლამდე, 2017-ში დაიწყო სერტიფიცირება ამ სატრანსპორტო სისტემებმა. 2018 წელს ფაქტურად მეტი რაოდენობის სისტემები სერტიფიცირებული იყო. 2019 წელს ფაქტურად ეს დამთავრდა და დღეს უკვე 2020 წელი, 2021 წელია, მეგობრებო, ნახეთ, მე-15 ეტაპი უნდა დამთავრებულიყო 15-15-2020 წელს. დღეს ჩვენ იმყოფებით 2021 წელში და დაგვწა სულ პატარა დრო და სულ პატარა ნაწილი მთლიანად დასრულებისა ამ 15 ეტაპის. 15 ეტაპის დასრულების შემდგომ, როგორც კი დასრულდება 15 ეტაპი, ამის შემდეგ სააქციო პაკეტები, რომელიც აქვს ინვესტორებს შეძენილი, თითო აქციის ღირებულება უნდა გახდეს ნომინალური ღირებულება 1 დოლარის ტოლფასი. ამ შემთხვევაში, როდესაც ის გახდება 1 დოლარი, აქციები იქნება საერთაშორისო ბირჟაზე. ადამიანს, პარტნიორს, ინვესტორს რა პერსპექტივა აქვს ამ კომპანიასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება მან გამოიყენოს ეს სააქციო პაკეტი, საერთოდ ეს აქციები, რასაც ის ყიდულობს? პირველი, შეგიძლიათ შეინახოთ და დაელოდოთ დივიდენდებს, რომელიც უახლოს პერიოდში იქნება და ამას არ დაჭირდება ნახევარი ცხოვრება და ასე შემდეგ, ძალიან დიდი წლები დივიდენდი. მეორე, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს სააქციო პაკეტები და თვითონ აქციების რაოდენობა გააჩნია რა რაოდენობას იყიდის ადამიანი ბირჟაზე სავაჭროთ, ესე იგი გაყიდოთ ბირჟაზე და ნახოთ მოგება აქედან. ასევე შეგიძლიათ თქვენი სააქციო პაკეტებით შეხვიდეთ წილში კერძო პროექტების, მიზნობრივი პროექტების თანამონაწილე გახდეთ და ის აქციები, რომელიც ჩვენ ხელში გვაქვს, ეს არის, მეგობრებო, ამ სატრანსპორტო სისტემების, ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების, სიმებიანი ტრანსპორტის
ტექნოლოგიების აქციები. ყველა ადამიანის დღეს, აი ამ 15 ეტაპის განმავლობაში, აკეთებს შესყიდვას კომპანიისგან აქციებისას, ეს არის მხოლოდ ტექნოლოგიების აქციები. სხვა აქციები აქ არ გაიყიდება, მხოლოდ ტექნოლოგიების წილი იყიდება მეგობრებო და თითოეული ჩვენთაგანი არის თანამონაწილე ტექნოლოგიებისა, სადაც არ უნდა აშენდეს ეს სატრანსპორტო სისტემები მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. ჩვენ ვართ ამ ტექნოლოგიების თანამონაწილეები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად იცოდეს ადამიანმა, კარგად გაიაზროს ეს რას ნიშნავს. ეს არის მეგობრებო, შეიძლება ადამიანს ცხოვრებაში ერთხელ შეეძლოს, ერთხელ ექნება შანსი გამოიყენოს ეს მომენტი და გახდეს თანამონაწილე ესეთი უდიდესი გლობალური პროექტისა, რომელზედაც დღეს ჩვენ საუბრობთ. ასეთ პროექტებში თანამონაწილეობა ძალიან იშვიათად ხდება, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ 2017 წლიდან საქართველოში ჩვენს მოსახლეობასაც აქვს აი ამის საშუალება, რა თქმა უნდა, ვისაც ხელეწიფება ეს ინფორმაცია. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველას გავაგებინოთ ეს ინფორმაცია. ეს იგი დაგვრჩა 15 ეტაპის ერთი ნაწილი, ეს იგი ახლა ვართ 14 ეტაპის ბოლო ნაწილზე და დაგვრჩა 15 ეტაპი. ერთი ეტაპი დარჩა მხოლოდ. რა მოხდა იმ წლების განმავლობაში 2014 წლიდან დღემდე? რა არის საინტერესოა? ყველაზე საინტერესო ის არის, მეგობრებო, რომ როდესაც ისმება კითხვები, რა მაქვს გარანტიები, მექნება თუ არა იმის გარანტია, რომ დივიდენდებს გადამიხდის კომპანია, ან შემდეგ ბირჟაზე შევძლებ თუ არა გასვლას და გაყიდოს ამ აქციებს, აი ცით, მე ვფიქრობ, რომ გარანტიები ის არის, რაც დღემდე მოხდა. ამასთან დაკავშირებით დღემდე შექმნილი სიტუაციისა, ინფორმაციისა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი, მეგობრებო, არის ჩვენს პლატფორმაზე. ახალი ამბების ნაწილში, სადაც არის არქივი 2014 წლიდან დღემდე. თქვენ იქ იხილავთ ყველა ნაბიჯის განვითარებას კომპანიის. ახლა რაც ყველაზე მთავარია, პირველ ადამიანებს, რომლებმაც ხარდაჭერა გაუკეთეს ამ პროექტ 2014 წლიდან, მაშინ როდესაც არ იყო ეს ეკოტექნოპარკი, მაშინ როდესაც თვალნათლი ვერ ხედავდით და არ ჩანდა რა შემდებოდა და რა კეთებოდა, იყო მხოლოდ იდეა, ხო? მაშინ არ იყო მაგალითად აი სისტემები, რომელსაც დღეს შეგვიძლია სურათის სახით მაინც ვაჩვენოთ ადამიანს, რომ ეს არსებობს, ხო? ასეთი ტრანსპორტი არსებობს. ისეთი რაღაც მაშინ არ იყო, ადამიანები უჭერდნენ იდეას, ანატოლი იუნიცკის იდეას მხარს და სწორედ ამ ადამიანების მიმართ ანატოლი იუნიცკიმ გამოხატა უდიდესი პატივისცემა და მან ანაზღაურებით, ვისაც უნდოდა რომ გაეყიდა თავიანთი სანქციო პაკეტები, მან გააკეთა შესყიდვა მათგან, პირველ 5000 ადამიანს მისცა საშუალება, გაეყიდა თავიანთი სანქციო პაკეტები, რომ აიღოთ მოგება, რამდენადაც ლოდინის რეჟიმი იყო უფრო შედარებით ხანგრძლივი, ვიდრე მაგალითად საქართველოდან რომ მოვიდნენ ინვესტორები ამ კომპანიაში, ხო? და 1.37-თან ანაზღაურებით დოლარში გამონაღდა მან აქციები. თუ მაგალითად ჰქონდა $100 გადახდილი ინვესტორს, $3,700 აიღო იმ პაკეტში, რაც $100 ჰქონდა ნაყიდი. ხო, აი ამის საშუალება მაგალითად ჰქონდა. პირველ ეტაპზე ასეთი აქცია ჩატარდა, მეორე ეტაპზე ჩატარდა ტოკენიზაციის პროცესის ექსპერიმენტი და ტოკენში გაცვლის საშუალება მიეცათ პარტნიორებს. ესეც იყო არაშერჩევითი და არა ინდივიდუალური, არამედ ესეთი პროგრამა იყო სპეციალური გაშვებული. ძალიან ბევრი შეხვდა ეს მაგალითად და ვისაც უნდოდა გაცვლა გააკეთა, ესე იგი 100,000 აქციის გაცვლა ხდებოდა 2000 ტოკენში. ამ ტოკენის მეშვეობით შეეძლო ინვესტორს შეესყიდა რომელიმე კრიპტოვალუტა, რომელიც მუშაობს მაგალითად საქართველოს ბაზარზე, თუნდაც მაგალითად ეთერიუმი და მისი მეშვეობით დოლარში გაენაღდებინა თავისი 100,000 აქციის ღირებულება. ხო? ასეთი საშუალებით ადამიანებმა ნახეს, რას ნიშნავს ანატოლი იუნიცკის ნება. ეს არ იყო დივიდენდები, ესეც იყო ნება მისი კეთილი ნება, რომ ადამიანებშიც რაღაცა სიკეთე გააკეთებინა, თუ იყვნენ კატეგორია ადამიანებზე, რომელსაც უნდოდათ ამ აქციების ასე ვთქვათ უკვე ფულზე განახდება, ხო? ასეთივე იყო კიდევ ერთი აქცია, რომელიც განხორციელდა 75 პლუსით, ვინც იყო ასაკში. ამ ადამიანებს ზოგი გახდა, 2014-ში მოვიდა შედარებით ნაკლები ასაკის, მაგრამ შემდეგ გახდა 75 პლუსი, ან ახალი მოსული იყო 75 პლუსით. თუ ამ ადამიანებს უნდოდათ განახდება დოლარში თავიანთი საქციო პაკეტები, თუ მათ ეს უღირდათ, თუ მათ ჰქონდათ მოგება ამ შემთხვევაში, მათაც მიეცათ საშუალება თავიანთი პაკეტების გაყიდვის. და რა თქმა უნდა, ახაც მოხდა განახდება დოლარში. მოკლედ, პერიოდულად 2 წელიწადში ერთხელ მაინც მინიმუმ ანატოლი იუნიცკი ყოველთვის გამოხატავს თავის კეთილ ნებას ადამიანების მიმართ, ვისაც თქვა მოლოდინის რეჟიმი გაუხალძლებდათ, ან აქვს საჭირო ფინანსური რაიმე და ისინი გადაწყვეტავენ, რომ
ეს თავიანთი საქციო პაკეტები გაყიდონ. აი ამ შემთხვევაში იგი აკეთებს აი ასეთ შეთავაზებებს აქციების სახით. დღესდღეობით, მეგობრებო, მარინა გორკა, ეს მდებარეობს მინსკიდან 50 კილომეტრში, არის გაკეთებული და აშენებული უნიკალური ეკოლოგიური გარემოს ტექნიკური პარკი, სადაც არის სხვადასხვა სახეობის სისტემები აშენებული, სადაც არის მეურნეობა, ბიომეურნეობები გაკეთებული, სადაც არის მეთევზეობის მეურნეობა და ასე შემდეგ. და აი ამ გარემოში ტარდება სპეციალური ცდები, რომ გამტკიცებული იყოს ეკოლოგიური გარემო, დადასტურებული იყოს, რომ ამ გარემოში ნამდვილად არის ეკოლოგია მაღალ ხარისხში, ხო, სუფთა ეკოლოგიური მდგომარეობა არის. ესეც შედის, რა თქმა უნდა, ამ პროექტის ერთ-ერთ ნაწილში, იმიტომ რომ იქაც მუშავდება პროდუქტი, იმას ჰქვია გომუსი, პროდუქტი, რომელიც ხვალდაზეთ სწორედ ჩვენი პროდუქტების ნაწილში შეიძლება იყოს, მეგობრებო, ხო? ეს ის, რაც არსებობს ბელორუსიაში, ქალაქ მინსკთან 50 კილომეტრში, ეს არის ადგილი და ტერიტორია, სადაც სოფლიოდან ნებისმიერ დელეგაცია შეუძლია ჩამოვიდეს, ნახოს, იხილოს, დათვალიეროს და შეიგრძნოს აი ამ ტრანსპორტის საჭიროება, აუცილებლობა, სიამოვნება მისი, მისი ეკოლოგიურობა, მისი კომფორტი, მისი სილამაზე. ეს ყველაფერი არის საჩვენებელი სადემონსტრაციო ცენტრი. და მეორე ცენტრი, რომელიც ეხლა კეთდება, და ეს პროექტები არის საკმაოდ გლობალური და დიდი, რაც არის დაგეგმილი არაბეთში, კერძოდ დუბაიში და სარშაში, და ეს სამი ახალი პროექტი, რომელიც ეხლა ხორციელდება, უკვე დაიწყო იანვრიდან. ერთ-ერთი არის სათამბჯენებს შორის 15 სადგურიანი პროექტი და ის, რაც უკვე დღეს არსებობს მაგალითად სარჟაში, აი ასეთი სახით გამოიყურება, ძალიან საინტერესოა. აქაც არის უკვე ტესტირება გავლილი აი ამ ეკოლოგიური გარემოსთვის და ეს ყველაფერი უკვეთ არაბეთში ხორციელდება. როგორც წესი, 2014 წლიდან, მეგობრებო, ბელორუსიაში ტარდებოდა ხოლმე ეკოფესტივალი. ყოველ წელს ტარდებოდა, ჩვენც მოგვიწია საქართველოს დელეგაციის წაყვანა, ორჯერ ვიყავით გამგზავრებული, ჩვენ თვითონ ვართ ამ ტრანსპორტში, ასე ვთქვათ, ნამყოფი და მიმგზავრი ამ ტრანსპორტი და ვიცით რა არის ეს და რას წარმოადგენს. და გარდა ამისა, ამ საგამოფენო ცენტრში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან დელეგაციები ჩამოდიან და ისინი ამას უყურებენ და ნახულობენ. დღესდღეობის სხვათაშორის დაგეგმილი არის არა მარინა გორკაში ეკოფესტივალის ჩატარება, არამედ უფრო დიდი ხანგრძლივი პერიოდით იქნება ფორუმი, ეს იქნება დუბაიში, კერძოდ სარჟაში მოინახულებენ ჩასული დელეგაციები ამ ტრანსპორტის სისტემებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ ადამიანებისათვის, ვინც არიან ჩვენი ინვესტორები, ვინც აკეთებენ დღეს შესყიდვას სააქციო პაკეტების და ვისაც აქვთ ასეთი კითხვები. მაგალითად, დღეს ჩვენ სტუმრებსაც შეიძლება ჰქონდეთ ასეთი კითხვა: რან სად არის გარანტიები, ნამდვილად არის თუ არა ეს აქციები ნამდვილი და შეგვიძლია თუ არა ჩვენ ეს შევიძინოთ, როგორ შეიძლება ვიყიდოთ, რა ფასში, რა პირობებში და ასე შემდეგ. როდესაც ეს ყველაფერი რეალურად თვალნათლივ ხორციელდება, მეგობრებო, პაკეტების შესყიდვა, ასე ვთქვათ, უფრო თამამად შეგიძლიათ, როდესაც თქვენ ამ ისტორიას ყველაფერს ეცნობით. პაკეტის შესყიდვის შემდეგ სხვათაშორის აქვს სისტემა, რომელსაც განმადებების სისტემა ქვია, და რომელი პაკეტიც არ უნდა აირჩიოს ადამიანმა, $250-დან იწყება და $150,000 ფარგლებში ხდება რეალიზაცია აი ამ სააქციო პაკეტების. და ნებისმიერ ამ თანხით შესყიდული პაკეტი შეგიძლიათ გააკეთოთ და დაჯავშნოთ, ასე ვთქვათ, განმადებების სისტემით და პერიოდულად გადაიხადოთ. თუ მაგალითად, ეხა მოდის მე-15 ეტაპი, ფაქტურად ერთი ეტაპი დარჩა, თუ კი მაგალითად ეტაპი შეიცვალა, ამას ქვია დისკონტის სრულება, მე-15 ეტაპზე გადავიდა და მე-15 შეიძლება დაიხუროს, ადამიანები, რომლებიც ინვესტორები გახდებიან, შეისყიდიან ამ პაკეტებს და თუნდაც მხოლოდ ჯავშანი ქონდეთ გაკეთებული, ესე იგი ერთი თვის შენატანი ქონდეთ გადახდილი, თუნდაც მოხდეს ძალიან გაძვირება სააქციო პაკეტების აქციების და ასე შემდეგ, მათ უნარჩუნდებათ ეს ღირებულება, რა თქმა უნდა, და ამ ღირებულებაში რჩებათ ის სააქციო პაკეტი, რომელსაც ისინი შეისყიდიან, ხო? აი ასეთი სახით არის სხვათაშორის დღეს პაკეტები მოცემული. დღეს არის ასევე აქციები, თუ კი ადამიანი დღეს ყიდულობს რომელიმე პაკეტს, ახალი ინვესტორი, იქ ხდება გააჩნია რომელი პაკეტია, იქ ხდება გაორმაგება ამ საჩუქრად, ესეთ აქციებიც ტარდება ხოლმე, როდესაც დისკონტები იცვლება, ხო? განმადებების დამთავრების შემდეგ, ან მთლიანად გადახდის შემთხვევაში, მეგობრებო, ჩვენი ძირითადი ფორმა ფასიანი ქაღალდისა ასეთი სახით გამოიყურება. ეს არის ფასიანი ქაღალდი, როდესაც ინვესტორი
მთლიან თანხას ფარავს თავის საქციო პაკეტის ღირებულების, შემდეგ მიდის რეესტრის რეგისტრაციაზე, მისი მონაცემები და მისი პაკეტი, გაივლის ინგლისის რეესტრის რეგისტრაციას და იქიდან მობრუნებული დადასტურებული რეგისტრაციის ნომრით თქვენ მოგივათ პასუხი ელექტრონულ ფოსტაზე და რა თქმა უნდა თქვენივე პლატფორმაზე ერთი დაჭერით, ერთი დაკლიკებით შეგიძლიათ მიიღოთ რეესტრის ამონაწერი. ეს არის ძირითადი დოკუმენტი, რეესტრის ამონაწერი, რომელსაც ელექტრონულ ფოსტაზე მიიღებთ. და მეორე ძირითადი ასევე დოკუმენტი, ოღონდ ვიზუალური უკვე, შეგიძლიათ გამოიწეროთ, გადაიხდით თანხას და გამოიწერთ კომპანიისგან და ჩამოგივართ. ეს არის საბოლოო ფორმა იმფასიანი ქაღალდისა, რომელსაც მაგალითად, ეს არის საბოლოო ფორმა იმფასიანი ქაღალდისა, რომელსაც თქვენ იყიდით, რომელ პაკეტსაც თქვენ იყიდით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადამიანებს ყველაზე მეტად აინტერესებთ ბოლოს რას ვღებულობ, რა არის მაგალითად ის, რაც შეიძლება მე ფული გადავიხადე. კი ბატონო, ეს არის ფასიანი ქაღალდი, აქ აწერია რეესტრის რეგისტრაციის ნომერი, აქ აწერია თქვენი წილი რაოდენობისა და აი ამ თანხა, ამ რაოდენობის აქციებში რამდენია თქვენი წილი საერთო წილიდან, იმ საერთო წილიდან, რომლის გაყიდვაც ანატოლი უნიცკიმ გადაწყვიტა 2014 წლიდან. აი აქ არის ციფრებით აღნიშნული, ხო? კიდევ არის ერთი ფაქტორი, რომელსაც ყურადღება უნდა გამომახვილოთ, მეგობრებო. ეს არის ის, რომ როდესაც ხდება ადამიანი პარტნიორი, კომპანიის პარტნიორი, არამარტო ინვესტორი, არამედ პარტნიორული პროგრამაც აინტერესებს, იმიტომ რომ ეს შეთავაზებები და ეს წინადადებები კომპანიას ნამდვილად აქვს. აქ არის პარტნიორის ინსტრუმენტების განყოფილება, მენიუში პარტნიორებში უნდა შეხვიდეთ და ამ ინსტრუმენტებში თქვენ რას იხილავთ. აქ იხილავთ, მეგობრებო, გამზადებულ ვიდეო მასალას, გამზადებულ მასალებს, რომელიც შეგიძლიათ გადაუგზავნოთ თქვენს ახლობლებს და ნაცნობებს, გააგებინოთ ამის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ რეკლამებს ტელევიზიებში და ასე შემდეგ სხვა საინფორმაციო წყაროებიდან არ ვაკეთებთ. ეს მხოლოდ შიგნით კომპანიის, შიგნით მომუშავე პარტნიორებს შეუძლიათ გაავრცელონ ეს ინფორმაცია და ამისათვის გაქვთ ძალიან ბევრი ინსტრუმენტები. ამდენად არის გამარტივებული შეიქმნა შემოსავალი მანამდე, სანამ დაიწყება დივიდენდების გადახდა და სანამ ბირჟაზე გავალთ, ხო? მანამდე შეგიძლიათ ჰქონდეთ გამომუშავება. ანატოლი უნიცკიმ გადაწყვიტა თითოეული ინვესტორისათვის გადაიხადა საშუალო პროცენტი, რათა ამ ინფორმაციის გავრცელება მომხდარიყო ბევრად უფრო სწრაფად და სხვათაშორის ამ სისტემამ ძალიან იმუშავა და ამ დაინტერესებამ და მოტივაციამ 15%-მა, იმიტომ ეს არის საკმაოდ დიდი პროცენტი, მინდა გითხრათ, და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ხდება ინვესტორი, ძალიან უხარია, რომ არის ამ კომპანიის ინვესტორი და ფლობს ასეთ კაპიტალს აქციების სახით, ეს ადამიანები მათ რომ ხელი შეეწყოთ, აქვთ საშუალება ოფიციალური რეფერალური ბმულის გაგზავნისა ნებისმიერ თავის ნაცნობთან, სადაც ყველა ინფორმაცია არის აი ამ რეფერალურ ბმულში. როდესაც შედის ადამიანი, რეგისტრირდება და გარდა რეგისტრაციისა აქვს პრეზენტაციის მასალები, აქ ხედავთ თქვენ პრეზენტაციებია, არის მობილური აპლიკაციაც, არის სტატისტიკა და ანალიტიკაც, არის სხვადასხვა მიმართულების სხვადასხვა ბმულები, არის ეკობმულები, არის ტექნიკური ნაწილის მხოლოდ პრეზენტაციები და ასე შემდეგ, არის ვიდეო მასალაც, არის ვიზუალური მასალაც. აი ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მაღალ დონეზე ხელშეწყობის პირობები. როდესაც აგზავნით მეგობრებო ბმულს თქვენს ახლობელთან, აი ამ ბმულის მეშვეობით ადამიანი ეცნობა ძალიან დიდ ინფორმაციას, პირველ რიგში კითხულობს ამ ინფორმაციას, უყურებს აქ მიდევ მასალას და შემდეგ აჭერს ხელს რეგისტრაციისას და რეგისტრაციის გავლის შემდგომ ხდება ის ინვესტორი და შემდეგ უკვე, როდესაც საკუთარ პლატფორმა შექმნის, მხოლოდ შემდეგ ხდება არჩევანის გაკეთება, თუ რომელი პაკეტი უნდა იყიდოს და ასე შემდეგ. რაც შეეხება რეგისტრაციას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქვე გავაჟღეროთ ეს. ახლა დარეგისტრირებული ადამიანებს კომპანიის პლატფორმაზე დაინახავთ, რომ ითხოვენ ვერიფიკაციას. ვერიფიკაცია, მეგობრებო, არის მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, რომ თქვენი იდენტიფიკაცია უნდა მოხდეს კომპანიაში, თქვენი პასპორტი, თქვენი ტელეფონი, თქვენი მისამართით და ასე შემდეგ. მე აქ მინდა ამ დეტალზე გამომახვილო ყურადღება, იმიტომ რომ რეგისტრაციის შემდეგ ყოველთვის რაღაც პრობლემა ექნება თხომე ახალ პარტნიორებს. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ვერიფიკაცია მივიღოთ ერთ დღეში? რომ არ შეგოშალოს არაფერი, ხომ? პირველ რიგში, როდესაც ვირჩევთ რეგისტრაციის პროცესს, ამ პროცესის დროს უნდა ავირჩიოთ ენა. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და პრაქტიკიდან გამომდინარე, გირჩევთ, რომ შეირჩიოთ რუსული ენაზე,
პლატფორმა ან ინგლისურ ენაზე პლატფორმა, როდესაც ავსებთ თქვენს ვერიფიკაციის მონაცემებს. რამდენადაც სხვადასხვა ენაზეა კომპანიის საიტი ნათარგმნი, 28 ენაზეა, მაგრამ ყველა ენაზე პროგრამა კარგად ვერ აღიქვავს. ან თვითონ ახალ ადამიანს ერევა ხოლმე სად რა ენაზე უნდა შეავსოს მონაცემები. ეცადეთ, რომ შეავსოთ ყველაფერი ლათინურად, თუ ინგლისურ ენაზე შეავსებთ, იქნება იდეალური. ეს ერთი. მეორე, შევსების პროცესში არ არის საჭირო ერთი და იგივეს რამდენჯერმე მითითება, უნდა ჩატაროთ კონკრეტული პასუხები იმ კითხვებზე, რაც თქვენ დაგხვდებათ იქ შესავსები. რაც შეეხება ვერიფიკაციას ტელეფონით და მისამართით, ეს არის მნიშვნელოვანი, უნდა ჩავწეროთ ტელეფონი, რომელზედაც შეიძლება დაგიკავშირდეთ კომპანია, უნდა ჩავწეროთ ელექტრონული ფოსტა, რომელიც რეალურად მუშაობს, არა ის რომ მხოლოდ გაფორმებული ელექტრონული ფოსტა მაქვს, არამედ წინასწარ ხსნით საკუთარ ელექტრონულ ფოსტას, შედიხართ საკუთარ ელექტრონ ფოსტაზე, შემდეგ გადადიხართ და იწყებთ რეგისტრაციას. რატომ? იმიტომ რომ იქ ორი გრაფის შევსებით, ეს არის სახელის შევსება და ეს არის ელექტრონული ფოსტის და ტელეფონის შევსებით, თქვენ ელექტრონულ ფოსტაზე ეგრევე წამიერად მოგდეთ წერილი კომპანია Skyway-სგან. ამ წერილში არის მითითებული ბმული, რომლითაც ადასტურებთ თქვენს რეგისტრაციას. შედიხართ ამ წერილში, ხსნით, ხედავთ თქვენ ამ ბმულს და ამ ბმულს აკლიკებთ და ამ შემდეგ გადაგიყვანთ ეს ფორმაში, სადაც თქვენ უნდა გააგრძელოთ რეგისტრაცია და პლუს დაადასტუროთ. ხანდახან არის ხოლმე, რომ ეს ბმულები არ იხსნება. უნდა დააკოპიროთ ეს ბმული, გადაიტანოთ ინტერნეტ ველში, იქ ჩააგდოთ და იქიდან გახსნათ. არასოდეს არ იჩქაროთ რეგისტრაციის დროს, იმიტომ რომ შემდეგ ასეთი აჩქარებული პროცესების შემდეგ ხდება ხოლმე ისეთი გამოუსწორებელი შეცდომები, რომელიც კვირები და თვეები უნდება მერე კომპანია ამის გამოსწორებას, იმიტომ რომ იქ რაღაც დოკუმენტაცია მერე საჭირო, რაღაცების დადასტურება და მოკლედ ახალი პარტნიორი ძალიან იღლება და მისი სპონსორიც ძალიან იღლება, ხო? დავაკვირდეთ აი ამ პროცესებს, რას ვაკეთებთ, ხო? რა თქმა უნდა, ყველაფერს ვავსებთ აი ამ ინგლისურ ან ინგლისურ ლათინური ასოებით. და როდესაც მივდივართ უკვე მისამართის ვერიფიკაციაზე, მეგობრებო, აი ეს აუცილებლად ჩაიწერეთ და დაიმახსოვრეთ. მისამართის ვერიფიკაცია სჭირდება. პირადობის დამადასტურებელი მონაცემები ან პასპორტის საზღვარგარეთის მონაცემები, რომელსაც უნდა გადაუღოთ სურათი, ძალიან მკვეთრი და მკაფიო რომ იყოს, იმიტომ რომ ეს უნდა მივაბათ კომპანიის დოკუმენტი, კომპანიის საიტს. ეს ერთი. მეორე, საჭიროა მისამართის დამადასტურებელი დოკუმენტი, რომელიც შეგიძლიათ გამოყენებული ჰქონდეთ. გადახდის ქვითარი, რომელსაც აქვს, მაგალითად, ვისაც აქვს ეს ქვითარი, რა თქმა უნდა, გადახდის ქვითარი, რომელსაც აქვს ლოგოს აღმნიშვნელი ნიშანი და რა თქმა უნდა, უნდა იყოს ოფიციალური ქვითრის ფორმის დოკუმენტი და არა რაღაც ფურცელზე დაწერილი რაღაცა თეთრი ქართული ტექსტი. თუ გაქვთ ესეთი დოკუმენტი, სადაც ქართული ტექსტით არის შეტანილი თქვენი მისამართი, თუნდაც იყოს საჯარო რეესტრი, თუნდაც იყოს ხელმოწერილი და ბეჭდიანი, თუ ეს არის ტექსტით მოცემული ფორმა, მაშინ თქვენ ეს ტექსტი უნდა თარგმნოთ ინგლისურ ენაზე და დაამოწმოთ, გნებავთ რუსულზე, დაამოწმებინოთ ნოტარიუსით, რომელიც არის ხარჯებთან დაკავშირებული, დროსთან დაკავშირებული. ამიტომ ასეთ ფორმას არ ვითხოვთ ხოლმე და ვეუბნებით ჩვენს კლიენტებს, რომ ამ ფორმას არა აქვს აზრი, ბევრი წვალებასთან არის დაკავშირებული. ასევე შეიძლება იყოს საჯარო რეესტრიდან აღებული ცნობა საცხოვრებელი ადგილის შესახებ. შეგიძლიათ მიხვიდეთ საჯარო რეესტრში, ესეც არის ფასიანი, მაგრამ ძალიან ბევრი აკეთებს ამას. აიღოთ საჯარო რეესტრში ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან. ესეც იქნება ქართული დოკუმენტი, მაგრამ მიგაქვთ ეს თქვენი დოკუმენტი ნოტარიუსთან, ნოტარიულად თარგმნი და ადასტურებთ ამას ნოტარიულად. რა არის ამ დოკუმენტში საწერილი? კარგად წერია, რომ ეს არის რეესტრის გაცემული ცნობა, რომელშიც არის თქვენი მისამართი და ამ დოკუმენტს აბავთ, ასე ვთქვათ, აი ამ საიტზე. თუ ამ ყველაფრის გაკეთება არ შეგიძლიათ, არ ახარ თქვათ საქართველოში, რეესტრში ვერ წახვალთ, თანხას ვერ გადაიხდით და აი ეს გართულებული პროცესები თუ გინდათ რომ თავიდან აირიდოთ, არსებობს ერთი გზა. საგადასახადო ქვითარი კომუნალურ გადასახადებთან დაკავშირებით. ეს შეიძლება იყოს გაზის ქვითარი, ეს შეიძლება იყოს დენის ქვითარი და ასე შემდეგ, რომელსაც აქვს ზემოდან ლოგოც და აქვს მთელი თავისი ფორმა. ყველაზე მარტივად ვერიფიკაციას გადის სწორედ აი ასეთი ქვითარი, რომ არ წავიდეთ რეესტრში და არ გავართულოთ, ასე ვთქვათ, ყველაფერი, ხო? ეხლა რაც შეეხება აი ამ ქვითრის იდენტიფიკაციას ამ საიტზე, რა როგორ უნდა მოხდეს ქვითრის გადატანა საიტზე. Ну, ეს მიბმა არის ტექნიკური ნაწილი, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, უნდა დააკვირდეთ. ამ ქვითარში, მეგობრებო, ზემოთ წერია მისამართი, წერია აბონენტის ნომერიც,
ქალაქის და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა მიუთითოთ ქალაქი, იმიტომ რომ იმ ქვითარს აწერია, რომ ეს არის თბილისის წყალი ან თბილისის გაზი. მაგრამ პროგრამა ამას ვერ კითხულობს, ამიტომ წერთ აუცილებლად ქალაქის დასახელებას. პირველი, რასაც წერთ, ეს არის ქალაქი. შემდეგ ვაკვირდებით ქვითარზე, როგორი სახით არის მისამართი აღნიშნული ჩვენი. შეიძლება იქ იყოს წერტილი, შეიძლება იყოს მძიმე, შეიძლება იყოს რაღაც ხაზი გაკეთებული, შეიძლება ეწეროს ბოძი ნომერი 3. თუ ეს მისამართის ნაწილში წერია, გადაგვა ყველაფერი იდენტურად. თუ გნებავთ, რომ თქვენ ერთ დღეში მიიღოთ ვერიფიკაცია, ეს აუცილებელი პირობა უნდა შევასრულოთ. ყველაფერი გადაგვა იდენტურად. ლათინურად, ინგლისურ ენაზე ეს მისამართი და დააკვირდით, რომ დაშორებებს კი სიტყვებს შორის დაშორებებს კი დაიცავეთ. ესე იგი, ყველაფერი გადაგვა იდენტურად, რაც ამ ქვითარზე არის მოთავსებული. პასპორტის სურათი, რომელსაც მკვეთრად უღებთ სურათს, გნებავთ, ეს არის პირადობა, ერთი გვერდის და მეორე გვერდის ორივე უნდა გადაიღოთ იმ ჩასასმელი ჩიხოლის გარეშე, რა თქმა უნდა, რომ ეს იყოს მკვეთრი გამოსახულება და ასეთ დოკუმენტს about პლატფორმას. იმ ნაწილში, სადაც მოითხოვს უკვე პლატფორმაზე ვერიფიკაციის მონაცემების შევსების შემდეგ. ამ შემთხვევაში იქ არის კნოპკა, ერთი დასაკლიკებელი, ეს არის მეგობრებო, სადაც უნდა აღნიშნოს, რომ ყველა მონაცემები რო შევავსე, ეს არის სწორი, ამას ადასტურებთ, რომ სწორია და შემდეგ კიდევ არის ერთი დასაშვები კლავიშა, რომელიც ადასტურებს, რომ თქვენ ეს დოკუმენტები გაგზავნეთ. ძალიან ხშირად ახლები არ აკვირდებიან ხოლმე, არ როდესაც ტელეფონით აკეთებენ ხოლმე, თქვა ასეთ რეგისტრაციას, ძალიან ბევრი რაღაცა გამორჩებათ, რაღაცა მინდორჩებათ შეუსებელი, მერე ისე ვბრუნდებიან, მერე ისე ვავსებენ და მოგეთ ისეთი ქაოსია ხოლმე, რომ ასეთ შემთხვევაში პლატფორმები იბლოკება. იბლოკება ისეთნაირად, რომ მის განბლოკვას, ასე ვთქვა, და ბლოკის მოხსნას ჭირდება ჩართულობა კომპანიის, წერილის მიწერა კომპანიაში, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ძალიან ბევრი ადამიანია ხომ ჩართულია ამ პროცესებში, რომ ადამიანს აქ დაბლოკილი ეს ბეკოფისები. აი ასეთ შემთხვევაში იბლოკება ბეკოფისი, როდესაც არასწორად ივსება და ერთი და იგივე რამდენჯერმე მეორდება, ან დაგვიანებულად ივსება და ასე შემდეგ. ან ღია დაგჩათ, შეიძლება ავსებდით, მერე რაღაცაზე დაკავდით, დაგჩათ ღია ეს პლატფორმა, დიდხანს დაგჩათ ღია და ის აუცილებლად დაიბლოკება. თვითონ პროგრამები ისე არის დაყენებული კომპანიაში, რომ ძალიან მაღალ დონეზე არის ეს სისტემები დაცული, მეგობრებო, ეს არის დაცვითი სისტემა, როდესაც იბლოკება თქვენი ბეკოფისი. და აი ამ ბლოკის მოხსნა არის ძალიან რთული, შემდეგ უკვე პროგრამისტების ჩარევა და მთელი ის ჭირდება. ამიტომ იყავით ყურადღებით, როდესაც ვერიფიკაციას აკეთებთ, ხო? ა მეორე საკითხი, რომელიც არის საყურადღებო რეგისტრაციის დრო, დავაკეთეთ რეგისტრაცია, გავიარეთ ვერიფიკაციაც და ჩვენ გვინდა რომ შევიძინოთ საქციო პაკეტები, შევდივართ საინვესტიციო ნაწილში. როდესაც შევდივართ საინვესტიციო ნაწილში, აქ არის პაკეტები მოცემული, ახლა არა მაქვს ახალი სლაიდები, მაგრამ ნუ დაახლოებით შეგვიძლია რომ ვთქვათ, ვაჩვენოთ. აი მაგალითად ასეთი სახით არის მოცემული, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია შევარჩიოთ, თუმცა ახლა ეს არ არის ახალი, ეს არის ძველი, უკვე დისკონტი შეიცვალა და ძველი მონაცემები არის. ამიტომ როდესაც შეხვალთ თქვენს პლატფორმაზე, ნახავთ რომ იქ მოცემულია, მეგობრებო, სხვადასხვა პაკეტი. ამ პაკეტების არჩევის შემთხვევაში უნდა ჩვენივე პლატფორმაზე შევიტანოთ თანხა საკუთარ ანგარიშზე, ეს არის საკუთარი ანგარიში, ქვია თქვენს პლატფორმაზე მოცემულ ანგარიშს, თქვენ შეგაქვთ საკუთარ ანგარიშზე თანხა ბანკის მონაცემების მეშვეობით, საბანკო ნაწილში რო შეხვალთ, შევავსოთ ანგარიში, არის ასეთი განყოფილება, იქ გაჩვენებთ სხვადასხვა გადახდის სისტემებს, სულ სხვადასხვა გადახდის სისტემებია, დააკვირდებით, რომელი გადახდის სისტემასაც გინდათ, იმას შეარჩევთ, დაისარგებლეთ იმ გადახდის სისტემებით. აი მაგალითად ასეთი გადახდის სისტემები არსებობს: ვიზა და მასტერკარდის გადახდის სისტემა, არის კრიპტოვალუტების გადახდის სისტემა, არის საბანკო გადარიცხვები სვიფტი და ასე შემდეგ, უფრო მაღალ ინვესტიციებზე, და ეს ყველაფერი შეგიძლიათ გამოიყენოთ. მაგალითად თუ $1000, $500-დანაც შეიძლება იყოს გადარიცხვის საშუალება, ძალიან კარგია სვიფტის გამოყენება საბანკო მეთოდით, ეს არის ძალიან კარგი მეთოდი, შეგიძლიათ აქვე შეავსოთ ეს სვიფტი, აქვე შაბლონი, სვიფტის შაბლონი გამოდის პლატფორმაზე და ამას ავსებთ პირდაპირ,
და იქვე შეგზეთ ამობეჭოთ თქვენი სვისტის ინვოისი, წახვიდეთ ბანკში და გააკეთოთ გადარიცხვა, ხო? ეს ერთი მეთოდია. მეორე არის კრიპტოვალუტები, სხვადასხვა სისტემებია. ის კრიპტოვალუტები, რომელიც საქართველოში მუშაობს, რომელთანაც თქვენ იწუთებათ ხელი, ხო? შეგიძლიათ იყიდოთ კრიპტოვალუტა და იმითი გააკეთოთ ეს გადახდა. შეგიძლიათ ჩვეულებრივად დოლარში ან ევროში გააკეთოთ გადახდა და არსებობს კიდევ ბარათები, რომელთა შეგიძლიათ გადაიხადოთ, ჩვეულებრივი ბარათიდან გადარიცხვა გააკეთოთ. მოკლედ, იმისათვის რომ თქვენ შეიძინოთ რომელიმე საინვესტიციო პაკეტი, საკუთარ პლატფორმაზე ჯერ თქვენ უნდა შეიყვანოთ თქვენი თანხა საკუთარ ძირითად ანგარიშზე. თქვენს პლატფორმაზე და შემდეგ არჩევთ უკვე პაკეტებს, რომლის შეძენაც თქვენ გადაწყვეტთ, იმას შეიძენთ. ხო, ამაში არჩევანში, რა თქმა უნდა, არ მონაწილეობს არავინ, თქვენ პირადად ირჩევთ თქვენი ნებით, რომელსაც გნებავთ, იმას გამოიყენებთ. ასევე, მეგობრებო, ამ პლატფორმას აქვს დაცვითი ფუნქციები, მაგალითად, ორმაგი აუდენტიფიკაციები, რომ დღეს კარგად იცით, რომ ონლაინ სივრცეშიც არის ძალიან დიდი საშიშროება საიტების გატეხვის და ასე შემდეგ, და სწორედ მეწეღან ვახსენე რა შემთხვევაში ხდება დაბლოკვა საიტების, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში, როდესაც უყურადღებოთ ავსებს ადამიანი თავის რეგისტრაციით, როს ვერიფიკაციის მონაცემებს. იცით რა არის, ახალ ადამიანს შეიძლება ამდენი ცოდნა არ ქონდეს, რა თქმა უნდა, არა აქ ამის ცოდნა, რა უნდა გააკეთოს და როგორ და შეიძლება თვლიან, როც არის ჩვეულებრივი რაღაცა საიტი, რომ 15 ჯერ შეიძლება რაღაცა აკრეფო, ან ტყვილი ელექტრონული ფოსტა აკრეფო, ან ტყვილი ტელეფონი, მოდი ვცდიეთ, ვნახოთ შიგნით რა ხდება და მაინც შევაღწევ. ვერანაირად ვერ აღწევს ადამიანი ამ პლატფორმაზე, თუ ის ავსებს ტყვილ მონაცემებს. უბრალოდ ადამიანს, რომელსაც უგზავნით რეფერალურ ბმულს და გინდათ, რომ ის დარეგისტრირდეთ, აუცილებლად უნდა აუხსნათ, აუცილებლად უნდა აუხსნათ, რა პირობებში მუშაობს ეს საიტი, რა პირობებში მუშაობს ეს კომპანია, რომელიც არის ძალიან სერიოზული, მაღალი დონის დაცული საიტი, რომელთანაც აი ესეთი თამაში არაფერს კარგს არ მოუტანს, თუ არა აგერ დაიბლოკება და შემდეგ უნდა, ასე ვთქვათ, მის გაბლოკვას მთელი პროცესები. თუმცა მეორე რეგისტრაცია შეიძლება, თუ გამოიყენებთ ახალ ტელეფონს, ახალ ელექტრონულ ფოსტას. თუ არის ეს მაგალითად დისკომფორტი ბევრისთვის, რომ სხვა ტელეფონი არ აქვს და ელექტრონული ფოსტაც არ აქვს, აქ უკვე პრობლემა ექნება ადამიანს, ხო? და რატო როდესაც შეიძლება, რომ წინასწარ გავაფრთხილოთ ნებისმიერი კლიენტი, ჩვენი ნაცნობი ადამიანი, რომელსაც რეგისტრაცია აინტერესებს და აინტერესებს ჩვენი კომპანიის ყველაფერი, სიახლეები და ასე შემდეგ, ხო? მე დღეს უფრო ტექნიკურ ნაწილზე გამომახვილე ყურადღება, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ეს ტექნიკური ნაწილი, მეგობრებო. ძალიან ბევრია ჩვენთან შემთხვევები, როდესაც აი ამ რეგისტრაციის შემდეგ ვერიფიკაციას ვერ ღებულობენ, გადარიცხვას ვერ აწარმოებენ, გარმადებების სისტემების ჩერდება და უფუჭდებათ, ასე ვთქვათ, საქმე. ამიტომ თავიდანვე რომ გამოვფხილოთ ჩვენი პარტნიორები, იქნებოდა საუკეთესო, მე ვფიქრობ, საუკეთესო იქნებოდა ეს ჩვენი ახალი პარტნიორებისათვის. ჩვენ საერთოდ ტექნიკურ საკითხებზე და ასეთ საკითხებზე, რა თქმა უნდა, ცალკე მეცადინებები გვაქვს. გარდა ამისა, კომპანიას აქვს, მეგობრებო, საშუალება დღეს ძალიან მაღალი დონის ტრენინგები მოისმინოს და მე ჩანაწერებს ვავრცელებ ხოლმე ჯგუფებში, რომელიც ახლა ბოლო ხანებში ჩატარდა. ესე იგი 10 შეცდომა, რატომ არ აქვთ ადამიანებს შედეგი, ვთქვათ, რეფერალურ პროგრამაში და შემოსავლები და რეგისტრაციები და მოზიდული ინვესტიციების, ასე ვთქვათ, დინამიკა, ხო? თუ ადამიანს უნდა შემოსავალი ქონდეს მანამდე, სანამ დივიდენდებამდე მივა, სანამ ბირჟაზე გავა და ასე შემდეგ, თუ მანამდე უნდა რეფერალურ პროგრამის გამოყენების მეშვეობით ქონდეს შემოსავალი, აიღოთ ის დამსახურებული თანხები, რომელსაც კომპანია მას უხდის სწორედ მის შრომაში, ამიტომ ამისათვის ამ ტრენინგების გავლა აუცილებელია. გარდა ამისა არის პროფესიონალური ტრენინგები, რომელიც ახლა დავასრულეთ და ახალ ეტაპს დავიწყებთ ახლა სექტემბრიდან, ხო? და ამ კუთხით თვითონ ჩვენი კომპანია Skyward Community, Skyway ჯგუფი ანატოლიონიცკის არის ორიენტირებული განვითარებაზე, ახალ პერსპექტივებზე, ახალ დონეზე ადამიანების გადაყვანის, იმიტომ რომ ეს ესეთი პერსპექტიული პროექტია და ისეთი ინოვაციური სისტემებია დაწყებული სატრანსპორტო ინოვაციებიდან, დამთავრებული ჩვენი განვითარების წინსვლით, კვალიფიციურობით და ასე შემდეგ, ყველანაირად ზრუნავს კომპანია, რომ ახალ დონეზე აიყვანოს თავისი თანამშრომლები. მით უმეტეს, თუ ჩაერთვებით პარტნიორულ პროგრამაში, თქვენ ეს ყველაფერი გეკნებათ. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ იყოთ მხოლოდ ინვესტორები, გაკეთოთ ინვესტიცია, შეიძინოთ საქციო პაკეტები, შეინახოთ ეს დივიდენდებამდე, გამოიყენოთ ბირჟაზე, მიიღოთ მონაწილეობა მიზნობრივ პროექტებში და ასე შემდეგ,
და ასევე შეგიძლიათ მეორე მხარე აქვს შეთავაზებების, ქონდეთ შემოსავლები უკვე დღეს, თუ კი თქვენ ჩაერთვებით პარტნიორულ პროგრამაში, ყველაფერი გეთავაზებათ. ტრენინგები, გადამზადება, კოუჩინგის კურსები, სატრენინგო მასალები, ჩანაწერები, თუ დრო არა გაქვთ, რომ იმ დროს დაესწროთ, როდესაც არის ტრენინგი დაგეგმილი, შემდეგ მოდის ამაზე ჩანაწერები და თუ კი ადამიანს აქვს სურვილი წინსვლის, ჩვენს კომპანიაში არის ძალიან დიდი პერსპექტივა ამის. უდიდესი ხელშეწყობა არის, სულ სიახლეებზე ალაპარაკი, აი ხა ტოკენიზაციაზე გადავა კომპანია და ამასთან დაკავშირებით ცალკე სწავლა განათლებას მისცემენ ჩვენს პარტნიორებს და ეს ექნებათ იმ ადამიანებს, ვისაც პარტნიორული პროგრამა აინტერესებთ. ამიტომ ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ რჩევა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველაფერი გავიარეთ, რომ იყოთ ახლო კონტაქტში კომპანიასთან, ესე იგი იყოთ პარტნიორულ პროგრამაში, როგორც შეძლებთ ისე აკეთოთ ეს საქმე, ცოდნის კუთხით, განვითარების კუთხით, წინსვლის კუთხით ყველანაირი პერსპექტივა გაქვთ. თუ კი მოინდომებთ, არის პროფესიონალური გუნდი საქართველოში, ლიდერთა საბჭო, რომელიც მოგეხმარებათ, მეგობრებო, აი ამ ყველაფერში. ლიდერთა საბჭოში 21 ადამიანია გაერთიანებული დღეს და ეს 21-ვე კვალიფიციური პიროვნება თქვენ ნებისმიერ საკითხებში მოგეხმარებათ. მით უმეტეს, თუ ეს არის დაკავშირებული ცოდნასთან, განვითარებასთან, წინსვლასთან, მით უმეტეს ამ საკითხებში ის ყველანაირად მზად არის, რომ ნებისმიერ პარტნიორს მიეხმაროს. დღეს მე მინდა ეს ჩვენი შეხვედრა ასეთი სახით დავასრულო და დაგემშვიდობოთ შემდეგ პრეზენტაციამდე, მეგობრებო, სადაც უკვე სხვა საკითხებზე იქნება საუბარი. დიდი მადლობა, ვინც ჩემთან ერთად იყავით, კარგად ზრუნავდეთ, მოვალ შეხვედრამდე.